ბევრ წამალს, რომელსაც თქვენ აქამდე აფთიაქებში თავისუფლად ყიდულობდით, 1 იანვრიდან ექიმის რეცეპტის გარეშე ვეღარ შეიძლება. კარგია ეს თუ ცუდი? ჯანდაცვის სამინისტრო ბუნებრივია თვლის, რომ ეს კარგი და აუცილებელიც არის და ამიტომაც შემოაქვს ასეთი რეგულაცია, თუმცა ზოგიერთი ექსპერტი ამბობს, რომ ეს ძალიან ბევრ პრობლემას შექმნის. რას გულისხმობენ ისინი? ამას ბიზნეს კურიერიდან უკვე თამარ დემეტრაშვილი გვეტყვის. თამარ, რა საფრთხეებს ხედავენ ექსპერტები წამლის რეცეპტით გაყიდვაში და რა არგუმენტები აქვს მთავრობას თავის მხრივ? წამლის შავი ბაზრის დაბრუნება და მედიკამენტებზე ფასების ზრდა, ასეთ შედეგს პროგნოზირებენ ექსპერტები მას შემდეგ, რაც რეცეპტი აუცილებელი მოთხოვნა გახდება. რაც იმას ნიშნავს, რომ აფთიაქში შესულებს სასურველ პრეპარატს აღარ მოყედიან, თუ ექიმის დანიშნულებას არ აჩვენებს. ეს თემა დღეს ჩვენ ბიზნეს კურიერში წამლის სააგენტოს ყოფილ და ახლანდელ ხელმძღვანელებთან ერთად მიმოვიხილეთ. თინა ტურდელაძე, რომელიც სააგენტოს წლების წინ ხელმძღვანელობდა, ამბობს, რომ სისტემა რეცეპტების შემოღებისათვის მზად არ არის და ამას სერიოზული პრობლემები მოჰყვება. ის მიიჩნევს, რომ ოჯახის ექიმები უბრალოდ ვერ აულენ რეცეპტების გამოწერას, ეს კი არალეგალურ ანუ შავ ბაზარს გააჩენს და მხოლოდ ჯარიმებით ამ პრობლემის მოგვარება გაჭირდება. ვისაც ჩდება შავი ბაზარი, შავი ბაზარი აბსოლუტურად არაკონტროლირებადია, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ არც ლეგალური ბაზარი ყოფს ჩვენ დღეს კონტროლირებადი. შავი ბაზარი გამოიწვევს იმას, რომ მას უპირისპირდება, ნუ რაღაც დაუშვათ ადმინისტრირება, ხო? და ეს ადმინისტრირება მთელ სპექტრში არის 500 ლარიდან 12000 ლარამდე. როდესაც არსებობს ადმინისტრირების ასეთი მაღალი ლურტი 500-დან 12000-ამდე, ცხადია, ეგ არის პირველი ჯგუფი, მეორე ჯგუფი. ასეთი აფთიაქი ამის გადამხდელი არ არის. ყველა შემთხვევაში მოხდება კეთილგანწყობის ყიდვა სახელმწიფო მოხელისგან. ეს იქნება ყოველთვიური გადასახადი. მე ვერ წარმომედგინა, თუ შეიძლებოდა დღევანდელ უარეს მდგომარეობაში აღმოჩენილიყო ბაზარი და აღმოჩნდა, რომ ვდგევართ ამ ზღვართან. გარდა იმისა, რომ ოჯახის ექიმები ამ სიახლისთვის მზად არ არიან, ექსპერტის აზრით პაციენტს არ ექნება ფინანსური მოტივაცია იმისთვის, რომ წავიდეს ექიმთან და სწორედ მის მიერ გამოწერილი რეცეპტით შეიძინოს წამალი. ასეთი სურვილი კი პაციენტს მხოლოდ იმ შემთხვევაში გაუჩნდება, თუ ექიმის რეცეპტით წამოს ბევრად უფრო იაფად იყიდის. ამისთვის კი მედიკამენტები სახელმწიფომ უნდა დააფინანსოს. დაფინანსებული უნდა იყოს არა მარტო სამედიცინო სერვისი, დაფინანსებული უნდა იყოს წამლის კომპონენტიც. ეს შეიძლება იყოს ან სრულად, ან ნაწილობრივ, თუმცა ძალიან მცირედ, მაგრამ მაინც უნდა იყოს დაფინანსებული. თუ სისტემას არ ექნება ფინანსური მოტივაცია, სისტემა ხისტზე ვერ გასდევს დიდი ხანი და ის აუცილებლად ჩამოიშლება. ჯანდაცვის სამინისტროს წამლის სააგენტოში ამ რისკების არსებობას არ უარყოფენ, თუმცა ამბობენ, რომ წამლის ბაზარი იმდენად პრობლემატურია, რომ ამ რისკების შიშით რეფორმის შეფერხება სწორი არ იქნება. დავით მაჭარაშვილი, წამლის სააგენტოს ხელმძღვანელის მოადგილე, ამბობს, რომ კანონმდებლობაში ყველა რისკი გათვალისწინებულია და კონტროლით შესაბამისი იქნება. მისი თქმით, რეცეპტის შემოღება უპირველეს ყოვლისა პაციენტის ინტერესს ემსახურება, რადგან ხშირია თვითმკურნალობა, რაც ადამიანის ჯანმრთელობას ხშირ შემთხვევაში გამოუსწორებელ ზიანს აყენებს. მარტივად რომ ვთქვათ, ორგანიზმი წამალს უბრალოდ ეჩვევა და პრეპარატი დაავადებას ვეღარ ებრძვის. რეცეპტი გვაძლევს ბერკეტს კონტროლის საშუალებისას. დღევანდელი მდგომარეობით აბსოლუტურად უკონტროლო არის მთელი რიგი ფარმაცევტული პროდუქტებისა, რომელთა გამოყენებასაც ძალიან დიდი ზიანი მოაქვს მოსახლეობის ჯანმრთელობისთვის. ეს პირველ რიგში, როგორც არაერთხელ იქნა ჩვენს მიერ აღნიშნული, ეხება ეგრეთ წოდებულ ავადსახსენებელ სააფთიაქო ნარკომანიას და ეს ეხება არარაციონალურ ფარმაკოთერაპიას. თუდაც ეს ნათელი მაგალითია, ქალბატონი თინა თამაში რა თქმა უნდა დამეთანხმება, ანტიბიოტიკების მაგალითი რო ავიღოთ და შეგვიძლია რამოდენიმე დაავადებაც მოვიყვანოთ, თუნდაც ტუბერკულიოზი. რამდენად მძიმე მდგომარეობა გვაქვს ტუბერკულიოზის შემთხვევაში, როდესაც ჩამოყალიბებული არის რეზისტენტული შტამები. რაც შეეხება წამლების ფასების თემას, ჯანდაცვის მინისტრი მიიჩნევს, რომ ფასების დაწევის საუკეთესო საშუალება კონკურენცია, რაც ბაზრის გახსნით მიიღწევა, თუმცა მინისტრი ამ პროცესში რისკებსაც ხედავს, რომლის აღმოფხვრასაც მისი უწყება ეტაპობრივად აპირებს. პარალელურად მუშაობა მიდის ახალი ფარმაცევტული კომპანიების ქართულ ბაზარზე შემოსაყვანად. კონკურენციის გაზრდა ნიშნავს ბაზრის გახსნას, რომელსაც ჩვენ ჯერჯერობით ვერ ვახერხებთ ეფექტურად, იმიტომ რომ ამისთვის აუცილებელია შეიქმნას წამლის ხარისხის კონტროლის სისტემა. ამის გარეშე დიდი ალბათობით ბაზარზე შემოვლენ ისეთი კომპანიები, რომელსაც ფასი დაბალი აქვს მათ პროდუქციას, მაგრამ ხარისხი ამ პროდუქციის ბადებს ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს. ამიტომ შეიძლება გამოიწვიოთ პირიქით რისკები ჩვენი მოსახლეობისთვის. რამოდენიმე კომპანია, ეს არის ისრაელის რამოდენიმე კომპანია, ეს არის აღმოსავლეთ ევროპის რამოდენიმე კომპანია. ყველას ჩამოთვლა შეიძლება გამიჭირდეს, რაოდენობა შეიძლება გითხრათ, რომ მარტო მე მქონდა უკვე 5-6 კომპანიასთან ესეთი შეხვედრები და მათი დაინტერესება ძალიან მაღალია.
Tamar, კიდევ ერთი საკითხი, რაც აქ ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ დარჩება წამლები, რომლებსაც რეცეპტი არ დაჭირდება შესაძენად, ასე არ არის? Გიორგი, არსებობს სამი ჯგუფის პრეპარატები. პირველი ეს არის ნარკოტიკული და ფსიქოტროპული საშუალებები, რომელსაც სასახად ჭირდება რეცეპტი. მეორე ჯგუფს მიეკუთვნება ანტიბიოტიკები, ნევროლოგიური და გულ-სისხლძარღვთა მედიკამენტები, ასევე წნევის მარეგულირებელი პრეპარატების ნაწილი და არის მესამე ჯგუფი, სადაც გაერთიანებულია მარტივი ტკივილგამაყუჩებელი პრეპარატები, ყურის, ცხვირის და თვალის წვეთები, ასევე სხვადასხვა სისხლის დამწევის საშუალებები და ზოგიერთი ანთების საწინააღმდეგო წამალიც. Სწორედ ამ მესამე ჯგუფში შემავალი წამლების შეძენა შეიძლება მომხმარებელს ურეცეპტოდ, ანუ საუბარი დაახლოებით 2700 დასახელების წამალზე, რომელსაც თქვენ შეზღუდების გარეშე მოგდებიან აფთიაქებში. დიდი მადლობა, თამარ დემეტრაშვილი გვერდებოდა ბიზნეს